Mübit, sasiyam onu atkın taşı kudra. Dğes çöğün sağubar ürbükünü ba. Ertert nişne olavan. Tavzı. Romelit saqdan mamuzlu bir aparat. Aparat ikfiya romel sas. Da mis ertert tavar. Nats ilze herkemalz. Modi çöğün şev taqdı. Dertramışı rom. Adamiyani. Evolüciyist tipis ყველაზე მაღალ საფეხურზე მდგომი არსება განსხვავდება თავისი წინამორბედებისაგან რომელიც ქვედა საფეხურზე დგანან მაგრამ ერთი რამ აუცილებლად აღსანიშნავია რომ გარემოში გადაადგილების თვალსაზრისით და ლოკომოციის თვალსაზრისით ჩვენი თანამოძმენი ბევრად უფრო განვითარებული არიან ვიდრე ადამიანის შემთხვევაში ხდება საყრდენ მამოძრავებელი აპარატი ადამიანისა სხვა ცხოველებთან შედარებით თუ შედარებითი ანატომიური პრინციპით ვისაუბრებთ სხვა ცხოველებთან შედარებით ადამიანის საყრდენ მამოძრავებელი აპარატი გაცილებით მყიფეა გაცილებით ნაზად არის მოწყობილი და შედარებით უფრო სუსტია სხვა ცხოველებთან შედარებით ის კი არა და მაიმუნის სიარულის დროს მისი კოორდინაცია გაცილებით უფრო მაღალ საფეხურზე დგას ვიდრე ადამიანისა. თქვენთვის კარგად ცნობილია, რომ მაიმუნი ოთხივე ფეხს ფარავს, მასთან ერთად ხმარობს კუცსაც მოძრაობის დროს და ის არასდროს ამ ოთხი ფეხიდან ერთმანეთს არ წამოედება მისი ფეხები და არ ვარდება. Მე ერთი რამ მინდა თქვენ გითხრათ, რომ ადამიანი გახლავთ ერთადერთი ცხოველი დედამიწაზე, რომელიც დაცემის დროს იზიანებს თავის სხეულს. იზიანებს რას ნიშნავს? რომელსაც მოტეხილობები ემართება თითეული დაცემის დროს. ადამიანი ასევე ერთადერთი არსებაა დედამიწაზე, რომელიც ვერ ეგუება დედამიწის მიზიდულობის ძალას, ისე როგორც სხვა ცხოველები ეგუებიან. ადამიანი ერთადერთი არსებაა დედამიწაზე, რომელიც უწოდადო პირობებში უფრო კარგად გრძნობს თავს, ვიდრე დანარჩენი ცხოველები, რომელიც დედამიწაზე ცხოვრობენ. მას ასე შეიძლება ადამიანის წარმოშობაში დიდი კითხვის ნიშანი იყოს დასმული, რომ მართლაც ის ევოლუციის შედეგი გახლავთ ადამიანი ევოლუციის ტიპის ყველაზე მაღალ საფეხურზე მდგომი, რომელიც დარვინმა ვითხრა, თუ რაღაც სხვა სისტემები არის ჩარეული ადამიანის წარმოშობაში. ეს საკითხი საკმაოდ რთული საკითხი გახლავთ და მე მხოლოდ შესავალ ნაწილში გითხარით, იმიტომ რომ საყრდენ მამოძრავებელი აპარატზე მესაუბრა თქვენთან. Თქვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ საყრდენ მამოძრავებელი აპარატი შეიძლება ორი მნიშვნელოვანი ნაწილისაგან. ეს გახლავთ ძულოვანი ნაწილი, მისი პასიური ნაწილი და აქტიური ნაწილი, ეს გახლავთ კუნთოვანი ნაწილი. რაც შეეხება არ შეიძლება ძვლებზე კიდევ ერთხელ რომ არ ვთქვათ, ჩვენ მოწარმოვიდგენთ, რომ ისინი მარტო საყრდენ მამოძრავებელი აპარატის პასიური ნაწილებია. თქვენთვის უკვე კარგად არის ცნობილი, რომ ძვლები შედის საყრდენ მამოძრავებელი აპარატის შემადგენლობაში, მაგრამ მათ უაღრესად რთული ფუნქციები აკისრიათ. ძვლებს აკისრია ფუნქციები დაცვისა, შეხვნან ისეთი კოლოფები და შეხვნან ღრუები, რომელშიდაც სიცოცხლისათვის აუცილებელი ორგანოები უნდა განალაგონ. ძვლებს გააჩნია ფუნქცია ერითროპოეზისა, თქვენთვის კარგად ცნობილი, რომ ლულოვან ძვლებში არის სპეციალური ძვლის ტვინი, სადაც ერითროციტების მომწიფება ხდება. ძვლებს გააჩნია სისხლის დეპოს ფუნქცია. ნახეთ მნიშვნელოვანი ნაწილი სისხლის დეპოს და მიკროელემენტების საწყობს წარმოადგენს და თქვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ ადამიანის ძვლოვან სისტემაში, მენდელევის მთელი პერიოდული სისტემაში შემავალი ყველა ლითონი, არალითონი, ნეიტრალური ნივთიერება თუ სხვადასხვა ელემენტი მიკროელემენტების სახით არის მოცებული. მაშასე ძვალთა კრებული, რომელსაც სკელეტონ ანუ ჩონჩხი ქვია, წარმოადგენს ამასთანავე ერთად იმ საწყობს, საიდანაც ნივთიერებათა ცვლა იღებს იმ საჭირო ნივთიერებებს, რომელიც საჭირო ნივთიერებაც მას ჭირდება. რა რაოდენობით და როდის ჭირდება ვერცხლი ვერცხს აიღებს, როდის ჭირდება დარიშხანი დარიშხანსაც აიღებს იმ საწყობიდან, რომელშიდაც განლაგებული გახლავთ ყველა ის ელემენტი, რომელიც ჩვენ გვხვდება. მაშასე თვითონ ძვლები განსხვავდება ყველა დანარჩენი ორგანოებისაგან იმითი, რომ ძვლები შეიძლება იყოს სხვადასხვა ფორმის. თქვენთვის რაღაც ცნობილი, შეიძლება იყოს გრძელი, შეიძლება იყოს მოკლე, ის შეიძლება იყოს ბრტყელი, ის შეიძლება იყოს მრგვალი, ის შეიძლება
შეიძლება იყოს მცირეც, ის შეიძლება იყოს დიდიც და ყველა განზომილება აძლევის შესახებ, თქვენ ამის შესახებ კარგად იცით ყველაფერი, მაგრამ რაც მთავარია, მე მაინც მინდა დღეს თქვენ გითხრათ ერთი რამ, რომ ძირითადი ელემენტი ძვლებისა ეს გახლავთ ოსტეოციტები, რომელიც ორ ნაწილად იყოფა, ოსტეობლასტები და ოსტეოკლასტები, ერთი აშენებს ძვლებს, მეორე კი შთანთქავს იმ ოსტეობლასტ, რომელმაც დაასრულა თავისი ფუნქცია და ამ ოსტეოციტების, ოსტეობლასტებისა და ოსტეოკლასტების ჭიდილში იცვლება მთლიანად ის ნაწილი ადამიანისა, რომელსაც საყრდენ მამოძრებელი აპარატის პასიური ნაწილი ჰქვია და რომელიც ადამიანში შინაგანი ჩონჩხის სახით არის წარმოდგენილი. დღევანდელ ადამიანს ძვალთაკლებულში, ანუ ჩონჩხში, აქ ორივე სტრესის ჩონჩხია მოცემული, 206 ძვალი აქვს. ზოგიერთი ავტორი ამბობს, რომ ამაზე მეტია, უკმილებით ცალ-ცალკე ძვლებად აქვს შათვლილი, ზოგიერთი კი ამბობს ნაკლები. მე მინდა გითხრათ, რომ მომავლის ადამიანს არავითარ შემთხვევაში 206 ძვალი აღარ იქნება. ანთროპოლოგები გვეუბნებიან, რომ ძვალთა რაოდენობა აუცილებლად შემცირდება და შეიცვლება ასევე ფორმა ადამიანის ჩონჩხისა, რომელიც ადამიანში შინაგანი ჩონჩხის სახით არის წარმოდგენილი. რას ნიშნავს შინაგანი? გარეგანი ჩონჩხი აქვს ქვეწარმავლების ერთ-ერთი, მაგალითად კუს თუ წარმოიდგინეთ თქვენ ძვალი, მასე გარეთ არის, ასეთივე გარეგანი ჩონჩხი აქვს მწერებსაც, ასეთივე გარეგანი ჩონჩხი აქვს ფეხსახსრიანებს, რომთვის კარგად ცნობილს, ადამიანს შინაგანი ჩონჩხი აქვს სკელეტონი, როგორც საყრდენ მამოძრებელი აპარატის დღეს მხოლოდ პასიურ ნაწილს ამას უნდა შევეხოთ. საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება, რომ ჩანასახოვანი განვითარების მუცლადყოფნის პერიოდში ჩანასახოვანი განვითარების პირველივე პირებიდან იწყება ძვლოვანი სისტემის განვითარება. მე ერთხოვთ დაპირდეთ აი ამ ვიდეოს, რომელზედაც მოცემული იქნება ძვლის წარმოქმნის მექანიზმი სქემატურად, როგორ წარმოიქმნება, რომ ჯერ ხონდროციტები შეიკრიბებიან ერთად, რაღაც ფორმის თითქოს უფორმო წარმონაქმნი იქნება, რომელშიდაც შემდეგ ხორციელდება, დაპირდით, შემდეგ ხორციელდება ადგილების გაჩენა, თავისუფალი ადგილების გაჩენა და ღრუების გაჩენა მოწმობს იმაზე, რომ ოსტეოკლასტები არის უკვე შიგნით და ოსტეობლასტები, ჩანასახოვანი ოსტეოკლასტები და ბლასტები, რომლებიც ამზადებენ არხებს, ამზადებენ გზებს იმისთვის, რომ ის სისხლი შემოვიდეს და მისი კვება განხორციელდეს. რაც შეიძლება ხრტილოვან ნაწილშიდაც ისე მიმდინარეობს მისი ცვლილება, ისე რომ მაშინაც დაჩდება გარკვეული ღრუები და ეს ხრტილი გაიყოფა ორ ნაწილად, ერთი საზრდელი მისი წინა ნაწილი და მეორე ის ნაწილი, რომელიც უშუალოდ ეხება ლულისებურ ძვალს და იწყებს მის ზრდის პროცესს. ასე რომ თვითონ აი ამ პროცესში, რომელსაც ძვლის წარმოქმნისა და ზრდის პროცესი ჰქვია, მთელი ორგანიზმი გახლავთ ჩართული. და რა მინდა მე თქვენ გითხრათ, რაც შეეხება იმას, რომ როგორი ფორმა უნდა მიიღოს თვითონ ამა თუ იმ ძვალმა, ჯერ ეს ერთი გენეტიკურად არის ის დეტერმინიზირებული და პროგრამიზირებული, მაგრამ თქვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ ძვლებს ფორმას აძლევს პუნთები. კუნთების ზემოქმედებით ხორციელდება ძვლების ფორმის შექმნა, ძვალი ბრტყელი იქნება, ძვალი შერეული იქნება, ძვალს წანაზარდი ექნება, ძვალს ფოსო ექნება თუ სხვა კუნთებზე გახლავთ დამოკიდებული და ასე ყალიბდება ის სტრუქტურული ერთეული, რომელიც ადამიანის ჩონჩხის სახელწოდებით არის ცნობილი და ამ ჩონჩხში არჩევენ ორ ნაწილს. ერთი არის ხაზოვანი ჩონჩხი და მეორე არის დამატებითი ჩონჩხი. თქვენ ამის ლათინური ტერმინოლოგიაც იცით, მე ამას არ ვეტყვი. ხაზოვანი ჩონჩხის წარმომადგენელი ნაწილები გახლავთ. ეს იქნება გულმკერდი, ეს იქნება მენჯი, ტორსი მთლიანად და თავისკალა, ხოლო დამატებითი წარმონაქმნები გახლავთ კიდურები, რომელთა საშუალებითაც ხორციელდება თვითონ გადაადგილების პროცესი გარემოში. საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება, რომ ჩონჩხის ძირითადი ელემენტი ხერხემალი, ძირითადი სტრუქტურული ერთეული ხერხემალი წარმოქმნილი გახლავთ მალებისაგან და ეს მალები ერთმანეთისაგან განსხვავებული გახლავთ მიდამოების მიხედვით. თქვენთვის კარგად ცნობილი კისრის მიდამოში 7 მალა, გუმპერდის მიდამოში 12 მალა, წელის მიდამოში იცით თქვენ კარგად, რომ 5 მალა არის. რაც შეეხება გავის მიდამოს, იქაც 5 თავისუფალი მალა იყო, ოღონდ შემდეგ ამ მალებმა რატომღაც გადაწყვიტეს ერთმანეთთან ძვლოვანი კავშირით დამყარება და წარმოქმნეს ერთი ძვალი, რომელსაც გავის ძვალი ეწოდება. ასევე 3 მალა არის კუდუსუნში.
სტუდენტებს მე ვთხოვ რომ ადვილად რომ დაიმახსოვროთ მალათა რაოდენობა, მე ერთ დამთხოვის ფაქტს დაწყვით. მალათა რაოდენობა და კბილთა რაოდენობა ერთმანეთს ემთხვევა. 32 მალა აქვს ადამიანს, ამ 32 მალიდან 24 მოძრავია დანარჩენი მალები. დანარჩენი მალები არის უძრავი, რომელიც წარმოდგენილია გავის ძვალში, ხოლო შესაძლებელია ისკას პირობითად მოძრავია, რომელიც კუდუსუნშია წარმოდგენილი. ეხლა რაც შეეხება მალებს მიდამოების მიხედვით, თქვენთვის კარგად ცნობილია, რომ ისინი განსხვავდებიან ერთმანეთისგან თავისი ზომით. ისრის მალები უფრო მცირე ზომის არის. გუნკერდის მალას ტიპიური მალას უწოდეთ ჩვენ, ვინაიდან მალის დამახასიათებელი ყველა ნიშანი ქონდა, მას ქონდა სხეული, მას ქონდა მორჩები, თქვენთვის კარგად ცნობილი განივი მორჩები. საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება, რომ თვითონ მალებს გაუჩნდა აი ასეთი ზედა და ქვედა სასახსრე მორჩები, რომელთა ურთიერთშეხების შედეგად ბრტყელი სახსრები შეიქმნა თვითონ ხერხემალში და ხერხემალში ხორციელდება ის მოძრაობები, რომელ მოძრაობებზედაც მე გეტყვით. საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება, რომ მალებს გააჩნიათ რკალები და ეს მალის რკალების ერთმანეთთან შეერთებით იქმნება ხვრელი, რომელშიდაც განლაგებული გახლავთ უმნიშვნელოვანესი ორგანო ადამიანის ორგანიზმისა, ეს გახლავთ ზურგის წვინი. ესე იგი, კანალის ვერტებრალის, ანუ მალათა არხში განლაგებული გახლავთ ზურგის ტვინი, უმნიშვნელოვანესი ორგანო, რომელიც ინერვაციას უწევს ტორსის, გუნკერდის, მუცლის ზღვის, იქედან წამოსული ნერვების სხვადასხვა ორგანოებს და თვითონ აი ამ ორგანოთა ფუნქციონირება დამოკიდებული გახლავთ უშუალოდ ხერხემლის მდგომარეობაზე. ეხლა სად ხერხემლის მდგომარეობა და სად მუცლის ზღვის ორგანოების ფუნქციონირების საკითხი. აი დღევანდელ ლექციაზე სწორედ ესენი უნდა დავაკავშიროთ ერთმანეთს. თქვენთვის კარგად ცნობილი კისრის მეშვიდე მალა, რომელსაც ჩვენ ვერტებრა პრომინენს, ანუ წარზიდული მალა დავარქვით, კისერზე ადვილად შეინიშნება გარედან, აი იქედან იწყება ათვლა იმ მალებისა, რომელიც გუმკერდის მალების სახელწოდებით არის ცნობილი. ვთქვათ, მიაქციოთ ყურადღება აი ამ პატარა აკლიფს, ამას ჩვენ დაუბრუნდებით უფრო დეტალურად დაწყვეთ. ეს ნახლავთ მოძრაობა, რომელსაც კისრის პირველი მალა მეორე მალის მიმართ ასრულებს. ატლასი ასრულებს აქსისის მიმართ მოძრაობას. თქვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ კისრის პირველ მალას საერთოდ არ გააჩნია სხეული. რატომღაც ღმერთმა მას სხეული მოაცილა, წაიღო ეს სხეული და კისრის მეორე მალას მიამაგრა თავის სხეულზე და წარმოქმნა ის ანატომიური ერთეული, რომელიც კბილის სახელწოდებით არის ცნობილი და ამ კბილის და ატლასის ერთმანეთთან ურთიერთობაში ნახორციელდა მოძრაობა, რომელსაც თავის ვერდითი მოძრაობა მოძრაობები ქვია. მოდი ჯერ ეს დავიმახსოვროთ და შემდეგში კიდევ გავაგრძელოთ. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ხერხემალს, ხერხემალი არა მარტო პასიური კრებულია მალებისა, ის ურთულესი ერთეული გახლავთ ანატომიური ერთეული. მოდი შევთანხმდეთ ერთ საკითხში. ეს ანატომიური ერთეული, ანუ ხერხემალი, რომელიც სხეულს ორ ნაწილად ყოფს, მარჯვენა ნაწილი და მარცხენა ნაწილი, სად დგას? სხეულის შუაში? მე ვიპასუხებთ, რომ არა, ის სხეულის შუაში არ დგას. მაშინ სად დგას? ის სხეულის შუა ხაზიდან, ანუ მედიალური ხაზიდან ცნობილია ან მარჯვნივ, ან მარცხნივ. 14% შემთხვევაში, 14% შემთხვევაში ის ცნობილი გახლავთ მარჯვნივ. დანარჩენ 86% შემთხვევაში ის ცნობილი გახლავთ მარცხნივ. რა ცნობილი, რას ნიშნავს ცნობილი? ნორმაა ესა? ეს არის ფიზიოლოგია, ასეთი ფიზიოლოგია, დაშვება გახლავთ ფიზიოლოგიური ასეთი, რომ 14% ასე ხდება, მე დანარჩენ პროცენტი ასე. რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ ეს არის საფუძველი აი იმ პროცესისა, რომელსაც მემარცხენეობა, ანუ ცაციაობა ქვია. თქვენთვის კარგად ცნობილი ხერხემლის დგომიდან 0.5 სანტიმეტრით მარცხნივ ან მარჯვნივ ნიშნავს იმას, რომ ძალისხმარი და ძალის მომენტი სხვადასხვანაირი იყოს ორივე მხარეზე. სწორედ ამიტომ, როცა ცნობილი გახლავთ მარჯვნივ, ძალის მომენტი უფრო გრძელია მარცხნივ და პიროვნებები ცაციები არიან, ისინი უფრო კომფორტულად ასრულებენ ამ მუშაობას მარცხენა ხელის საშუალებით. მაშასე, თურმე ცაციობას თავისი მორფოლოგიური საფუძველი ჰქონია. არ იფიქროთ, არ დაუჯეროთ იმათ, ვინც გეუბნებათ, რომ ეს მაუნე ჩვევაა, ამის უნდა გადაეჩვიო,
არ არის სასურველი, რა თქმა უნდა, ჩვენი დამწერლობიდან გამომდინარე, მარცხენა ხელით წერა არ უქმნის კომფორტს და შეიძლება მარჯვენა ხელით იმუშაოს, როდესაც წერს პიროვნება შეეჩვიოს, მაგრამ დანარჩენ შემთხვევაში მან ჩვეულებრივად უნდა იხმაროს მარცხენა ხელი, ვინაიდან მისი ხერხემალი შესაბამისად დგას და განსხვავებულია. Ეხლა ნახეთ, მოდით დავაკვირდეთ თვითონ ხერხემლის აღნაგობას ჩვენ და ნახოთ, რომ ხერხემალს თურმე ნადრეკები გააჩნია თავისი. ეს არის გუნკერდის ნადრეკები, გუნკერდის მიდამოში, კისრის მიდამოში, წელის მიდამოში. თქვენთვის კარგად ცნობილი ორი ლორდოზი, ორი კიფოზი. ლორდოზები წინა ნადრეკები გახლავთ, კიფოზები უკანა ნადრეკებია. თქვენთვის კარგად არის ცნობილი. ნადრეკები ხერხემალს მხოლოდ იმიტომ გაუჩნდა, რომ სიმძიმის ცენტრმა დაწყებული პირველი მალიდან სიმძიმის ცენტრმა ერთ ხაზზე გაიაროს და ხერხემალმა შეასრულოს ის ფუნქცია საყრდენ მამოძრავებელი აპარატისთვის, რომელსაც წონასწორობის შენარჩუნების ფუნქცია ჰქვია. აი აქ გაჩვენებთ ახლა მე თქვენ, ნახეთ, ლორდოზი, კიფოზი, ისევ ლორდოზი და ისევ კიფოზი. საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება, რომ ადამიანის ხერხემალში მოძრავი მალები რო დავარქვით ჩვენ მათ, მოძრავია იმას ნიშნავს, რომ ისინი მოძრაობენ. როდის მოძრაობენ? როცა ზურგზე ვწევართ, როცა მყარ საწოლზე ვწევართ, ყველა მალა სწორდება. რა, ხერხემალი სწორდება, ნადრეკების რა სწორდება. როდესაც ფეხზე ვდგებით, ისევ ჩდება ის ნადრეკები და ეს ისებური ფორმა ჩდება. ისევ რომ ხერხემალმა თავისი ფუნქცია შეასრულოს. მე მინდა თქვენ ყურადღება გაამახვილოთ ანატომიურ წარმონაქმნებზე, რომელსაც მალათა შუა დისკები ქვია. ნახეთ, მალათა შუა დისკები. ხრტილოვანი წარმონაქმნები გახლავთ ეს მალათა შუა დისკები? მისი აღნაგობა თქვენ წესით უნდა იცოდეთ, რომ ის შეიძლება ორი ნაწილისაგან, გარეთა ფიბროზული ნაწილისაგან და შინით არის პულპა, ანუ რბილი ნაწილი, რომელიც ასრულებს ამორტიზირების როლს. არ დაიჯეროთ, რომ თვითონ დისტი არის ამორტიზატორი. არა, დისტი ამორტიზატორი არ არის. ხერხემლის დისტი მხოლოდ ნაწილობრივ ასრულებს ამორტიზირების როლს. მოდით ახლა შევთანხმდეთ ჩვენ ერთ რამეში. თუ ხერხემლის დისტი ასრულებს ამორტიზირების როლს, მაშინ ის უნდა მუშაობდეს ერთი რომელიმე მიმართულებით. ხერხემლის დისტი ყოველთვის მუშაობს ხერხემლის გაშლაზე, დაგრძელებაზე მუშაობს. ესე იგი, ის შირნით პულპორზული ნაწილი მისი შეკუმშულია, შემცირებულია და ყოველთვის ცდილობს, რომ გაიშალოს. ნახეთ, ამას მე მეტორიობნებით, რომ ეს არის ერთი სისტემა, რომელსაც დისტები ქვია. დისტები მუშაობენ გაშლაზე, თვითონ ხერხემლის გაშლაზე. ეხლა ნახეთ, ჩვენ ნახავთ რომ არის ხერხემალში არის ნაწილები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან თვითონ დისტებს თავისი ფუნქციით და ეს ნაწილები გახლავთ ძირითადად ის იოგოვანი აპარატი, რომელი აპარატითაც გაძლიერებული, უფრო სწორად გამაგრებული გახლავთ ხერხემალი. საინტერესო გახლავთ გარემოება, რომ ეს თვითონ ხერხემალი ლიანად უნდა წარმოვიდგინოთ როგორც ამორტიზატორი, მაგრამ თქვენ კარგად იცით, ბიჭებმა მაინც იციან ალბათ, რომ ამორტიზატორი მუშაობს ერთ პრინციპზე, რომ ორი საწინააღმდეგო ძალა, ერთმანეთის გამაწონასწორებელი ორი საწინააღმდეგო ძალა მოქმედებს თვითონ ამორტიზატორში. ასევე არის ადამიანის ხერხემალშიდაც. ყველა ის იოგოვანი აპარატი, რომელიც ხერხემალში ვხვდება ჩვენ, ეს იოგოვანი აპარატი, ყველა მთლიანად იოგოვანი აპარატი, მუშაობს თვითონ დისტების საწინააღმდეგო ფუნქციონირებას ეწევა. დისტები მუშაობს დაშლაზე, იოგოვანი აპარატი მუშაობს დავიწროებაზე, დამოკლებაზე. მაგრამ ახლა მოდით შევთანხმდეთ ერთ საკითხში. აი აქ წარმოდგენილი გახლავთ ის იოგები, რომელიც ხერხემალში ხდება. იოგები შესაძლებელია იყოს მალებს შორის, ეს გვამური მასალაა. იოგები შეიძლება იყოს მალების სხეულებს შორის. იოგები შეიძლება კი არა არის სხეულებს შორის. აი ეს გახლავთ თვითონ დისტი გვამურ მასალაზე. აი ამ დისკში ფიბროზული ნაწილი არის გარედან და ის პულპოზური ნაწილი, რომელიც შვაშია, ნახეთ, უფრო რბილია ეს პულპოზური ნაწილი და შეხებითაც ადვილად ჩანს, რომ ის რბილია. და რაც შეეხება გარეთა ნაწილს, მისას ეს ფიბროზული ნაწილი უფრო მკვრივი გახლავთ.
მერ საინტერესო ფაქტზე თქვი თქვენ ნორმაში დისტრიბუციის მუშაობის დროს დისტრის შიგაცნევა დისტრის შიგაცნევა ერთ ნახევარი ატმოსფეროს ტოლია ნახეთ როგორ წნევას უძლებს აი ეს დახლავთ იოგები რომლებიც დანლაგებული დახლავთ ხერხემლის წინა მხარესაც ხერხემლის არხის შირნითა მხარესაც ხერხემლის არხის უკანა მხარესაც წვეტებს შორის არსებული იოგებიც არის რომელიც წვეტიან მორჩებს ერთმანეთთან აკავშირებს განივ მორჩთაშუა არსებული იოგებიც არის რომელიც განივ მორჩებს ერთმანეთთან აკავშირებს რა შეიძლება ხერხემლის შირნით ნახეთ ყვითელი იოგია აი ასეთი წარმონაქმნი რომელიც შირნიდან გაყვება ხერხემას მთლიანად და რა შეიძლება ხერხემლის არხის შირნითა ორი მხარეა დორსალური მხარე და ვენტრალური მხარე დორსალურ მხარეზე ერთი იოგი მიდის ვენტრალურ მხარეზე მეორე იოგი რომელიც ყვითელი იოგის სახელწოდებით არის ცნობილი. ეს იოგოვანი აპარატი იმდენად მტკიცეა, ეს იოგოვანი აპარატი, რომ მას ძალუც ადამიანს შეასრულებიოს ის სამუშაო, რომელიც ზეზღურბლოვანი სამუშაოს სახით არის წარმოდგენილი. რა მარც ხედელობაში. ნორმად ითვლება ჩვეულებრივი სამუშაო დატვირთვას თითქოს ადამიანი არ განიცდის, როდესაც ვერტიკალურ მდგომარეობაში იმყოფება. მაგრამ მხოლოდ ვერტიკალურ მდგომარეობაში ყოფნა, მხოლოდ ვერტიკალური მდგომარეობაში ყოფნა, ეს არის მობილიზება ყველა სინერგისტი და ყველა ანტაგონისტი კუნთოვანი ბოჭკოებისა. ვერტიკალურ მდგომარეობაში ყოფნა, ეს არის მობილიზება. ეხლა იოგები კი ჩამოვითვალეთ მე თქვენ, მაგრამ ეს იოგები ვინაიდან სხვადასხვა მხარეს არის განლაგებული, სხვადასხვა ფუნქციას ასრულებს. ერთი არის მომხრელი, მეორე არის გამშლელი. ვერტიკალურ მდგომარეობაში ორივე მუშაობს, მომხრელიც მუშაობს, გამშლელიც მუშაობს. საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება, მე თქვენ ეხლა მინდა გითხრათ ამის შესახებ, რომ ადამიანი როდესაც ერთ ნაბიჯს გადადგამს, მხოლოდ დაიწყო მოძრაობა და გადადგა ფეხის ერთი ნაბიჯი, 60,000 კუნთოვანი ბოჭკო მონაწილეობს. ამ 60,000 კუნთოვანი ბოჭკოდან თითოეულ ბოჭკოსთან მისულია ბრძანება, რომელიც რა ძალით შეიკუმშოს და ასრულებენ იმ ბრძანებას, რომელიც ბრძანებას მიღებული აქვს ცენტრიდან. მამას მოყვება მეორე ნაბიჯი, მესამე ნაბიჯი, დღეში 10,000-მდე ნაბიჯი და თქვენ წარმოიდგინეთ ცენტრი კოორდინაციისა, რომელიც 10,000 შემთხვევაში 60,000 კუნთოვან ბოჭკოს 60,000 სხვადასხვა ბრძანებას აძლევს და აქ წარმონაქმნი ხერხემლის სახით, რომელიც აი ამაში მონაწილეობს და უქმნის მას მუშაობის პირობებს, ისე რომ ისე ზიდავს თავის ტვირთს, რომელსაც სხეულის წონა ჰქვია, რომ ჩვენ მას ვერც შევიგრძნობთ, რომ ეთიკალურ მდგომარეობაში ყოფნა შევიგრძნოთ ის წონა, რომელიც წონითაც ჩვენ ქვემოკიდურებს ვაწვევით. მე მინდა გითხრათ ერთი გარემოება, რომ მეორე უფრო მნიშვნელოვანი ნაწილი, ნუ რომელია მნიშვნელოვანი მორფოლოგიაში ცოტა ძნელი სათქმელია, გახლავს თვითონ ხერხემლის არხში შირნით არსებული ანატომიური წარმონაქმნი, რომელსაც ზურგის ტვინი ჰქვია. თქვენთვის კარგად ცნობილი რეფლექსები ორ ნაწილად იყოფა, ერთი რთული და მეორე მარტივი რეფლექსი. ნებისმიერი რეფლექსი, ეს იქნება სიარულის რეფლექსი, ეს იქნება დაუშვა სხვა რეფლექსი, რომელიც არ უნდა იყოს, იწყება რთულიდან და შემდეგ მარტივი მექანიზმების საშუალებით იმართება. მაგალითად, პირველი ნაბიჯის გადადგმის ბრძანება აუცილებლად თავის ტვინის ქერქიდან მოდის, ხოლო შემდეგი დანარჩენი ბრძანებები, რომელიც სიარულის დროს წარმოიშვება, მოდის ზურგის ტვინიდან, შესაბამისი ზურგის ტვინის ნერვებიდან და სწორედ ამიტომ ჩვენ არ ვფიქრობთ, როდის გადავდგათ მარცხენა ფეხი, როდის მევაყოლოთ მას მარჯვენა, ან და ეხლა მარცხენა უნდა გადავდგათ, შემდეგ მარჯვენა. ეს მიმდინარეობს ზურგის ტვინის რეფლექსების საშუალებით და იმართება თვითონ ზურგის ტვინიდან. დიახ, მე მინდა თქვენ გითხრათ ერთი გარემოება, რომ ის იოგოვანი აპარატი, რომელიც თქვენ გამურმასალაზე ნახეთ, აი აქ წარმოგიდგენთ უფრო ნათლად, რომ და ჩანდეს ძირითადი იოგები, ეს ნახლავთ წინა და შემდეგ შირნითა ყვითელი იოგი, რომლის საშუალებითაც და მალათა წვეტებს შორის არსებული იოგები, რომლის საშუალებითაც შენარჩუნებული გახლავთ ის სიმტკიცე ხერხემლისა, რომლის შესახებაც მე თქვენ გითხარით. მე მინდა კიდევ ერთხელ დაუფიქრდეთ კარგად თვითონ ხერხემლის აღნარობას. თვითონ ხერხემალს ეს ისებური ფორმა ახალშობილობის დროს არ აქვს.
ახალშობილის ხერხემალი სწორია. Ახალშობილის ხერხემალს არ აქვს არც ტიფოსები და არც ლორდოზები და ახალშობილის ხერხემალს არ დგას ანერთ ან მეორე მხარეზე, დგას აუცილებლად შუაში. როდის ნაწილდება ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი ნაწილდება იმის შემდეგ, როცა ახალშობილი უკვე მოძრაობას დაიწყებს და აი მოძრაობიდან გამომდინარე თვითონ ხერხემალი ინარჩუნებს იმ ფორმას შემდეგში, რომელზედაც მე უკვე თქვენ გესაუბრეთ. Როდესაც ახალშობილი მუცელზე დაწოლილი ახალშობილი პირველად დედას შეხედავს და თავი ჩამოუვარდება, ისევ შეხედავს და თავი ჩამოუვარდება, ეს გახლავთ ნიშანი იმისა, რომ იწყებს განვითარებას კისრის ლორდოზი. ესე იგი, პირველად კისრის ლორდოზი ვითარდება. კისრის ლორდოს შემდეგ მოყვება გულმკერდის ტიფოზი აუცილებლად და გულმკერდის ტიფოზი უკვე განვითარებულია მაშინ, როდესაც ბავშვი აი ზის. მაგრამ რომ ზის აი ამ ჯდომასაც, ეს გახლავთ დაახლოებით 3-4 თვის ბავშვი, აი ამ ჯდომასაც მე თქვენ გთხოვთ, რომ მიარციოთ ყურადღება. ზის, მაგრამ მკვიდრად ზის, მყარად ზის, არა ბრუნდება ხან ერთ, ხან მეორე მხარეზე. თუ ბრუნდება ხან ერთ, ხან მეორე მხარეზე, ეს არის ნიშანი იმისა, რომ წელის მიდამოში უკვე იწყებს განვითარებას წელის ლორდოზი. Და როდესაც ბავშვი უკვე ფეხზე დადგება, ნახეთ, ხელი აქვს მოჭიდებული ბავშვს, აი აქ სამარხზე ხელი აქვს მოჭიდებული, იჭერს თავს, დადგა ფეხზე, ეს მეტყველებს იმაზე, რომ უკვე ის ერთი წლის ხდება და 9 თვიდან 1 წლამდე და მას ჩამოუყალიბდა უკვე გავის ტიფოზი. Машин бавшви ауцилеблат თავისი სიარულისთვის რომ გააგრძელოს მან სიარული და გადაადგილება ითხოვს საყრდენს და ეს საყრდენი გახლავთ დედის ხელი რომელთაც ის ბავშვი უჭირავს და გადაადგილებს მას დედის ხელი მას იმიტომ სჭირდება რომ არ არის ჯერ ხერხემალი ისე განვითარებული როგორც უნდა განვითარდეს აი აქ კიდე ნატურალური მასალა გახლავთ ხერხემლის საბოლოო მასალა და ამასთან შედარებით ეს გახლავთ საკობრივი ცვალებადობა ხერხემლისა სანამ ჩამოყალიბდებოდეს ხერხემალი ისე რომ მან შეასრულოს საყრდენისა და მამოძრავებელი ფუნქციის პასიური ნაწილისა. ეხლა მე მინდა თქვენ ყურადღება განსაკუთრებით შევაჩერო ერთ გარემოებაზე. პირველი და მეორე მალის ურთიერთკავშირზე. Ეხლა რატო ვაჩერებ ამაზე განსაკუთრებულ ყურადღებას, ეხლა ვერ გეტყვით. 87% იმ პათოლოგიებისა, რომელიც ხერხემალში გვხვდება, მისი საფუძველი გახლავთ აი ამ სახსრის ნორმალური მდგომარეობა. ნახეთ, დაგვირდით ეხლა ამ კლიპზე სხვადასხვა ფერშია შეღებილი. ამ მალები და თქვენთვის ადვილი წარმოსადგენია. ეს გახლავთ ატლასი, ანუ პირველი მალა, ისრის პირველი მალა, რომელსაც არ გააჩნია სხეული, რომელსაც აქვს ზედა სასახსრე ზედაპირები ქალას ფუძის როკებთან შესასახსრებლად და მეორე ქვედა მეორე მალა, რომელსაც თეთრი ფერის აი კბილი გააჩნია, რომელიც ამ კბილზე მოძრაობს. ვთქვით დააკვირდეთ, ეს დახლავთ გამონაკლისი საერთოდ ხერხემალში, როდესაც ხერხემლის ორი მალა ერთმანეთს ისე უკავშირდება, რომ მათ შორის დისკი არ არის მოთავსებული. გაზრდებია, დანარჩენი ყველა მალებს შორის, კისრის მეორედან მესამე მალას შორის, მესამედან მეოთხე და შემდეგ ყველა მალებს შორის დისკია მოთავსებული. ეხლა ნახეთ, ატალასიცა და თავის თალას შორის მოძრაობები, როდესაც ხორციელდება, აქ ხორციელდება მხოლოდ ერთი ღერძის მიმართ მოძრაობა. ეს არის თავის მოხრა და თავის გაშლა. და რაც შეეხება ატლასსა და აქსის, ანუ მეორე მალას შორის მოძრაობებს, ეს არის თავის გვერდითი მოძრაობები და მე მინდა გითხრათ, რომ ნორმაში ადამიანი თავს გვერდით ისე უნდა აბრუნებდეს, რომ მისი ცხვირი იყურებოდეს თვითონ ხრისაკენ. გასაგებია, ხრის ძვლისაკენ იცვლებოდეს. ესე იგი 45 გრადუსით უნდა ხორციელდებოდეს მოძრაობა ნორმაში. Მე ვთქვით, აი რატომ გითხარით ეხლა ნორმაში? აი ეხლა სულ ცოტა ხანში მე თქვენ გაჩვენებთ ერთ გარემოებას, როდესაც აქსისი არსებობს, ატლასიც არსებობს, მაგრამ ნახეთ, არ როგორ არის
ღერძი მისი აქსისის ღერძი როგორ არის თითქოს ცდომილია აქსისის ღერძი არ დგას ჰორიზონტალურად აქსისი ცდომილია ნახეთ წითელი ხაზი ცდომაა გამოხატული რამდენი ძალიან მცირე ცდომა რა ცდომილია პირველი მალა დიახ ცდომილია პირველი მალა აი ამ პირველი მალის ცდომილებიდან გამომდინარე მიმდინარეობს ის ტრივილი რომელიც წისრის მიდამოში შემდეგ ავსაუნთყობს ის მნიშვნელოვანი ცვლილებები რომელიც თავის სკალაში ვითარდება თავის ტვინის სისხლის მომარაგებიდან გამომდინარე და ის ოსტეოქონდროზიც რომელიც ვითარდება თვითონ მალების პათოლოგიის სახით. რა ბატონო, როდის ემართება ეს? საიდან აქვს ეს? ამ დომას ადგილი აქვს მხოლოდ 40% შემთხვევაში. და ამ ცნომასში დამნაშავე 40%-ში გახლავთ სამედიცინო დარგის წარმომადგენელი. როგორ ბატონო, რა დავიჭირეთ და ცნობა მოვახდინეთ? არა, როცა ახალშობილი იბადება, როცა მოდის თავით და მიანი რო დაინახავს ახალშობილის თავს, რო მოკიდებს ხელს და ატრიალებს მას ითეთ და აქეთ და გამოყავს, მაშინ უნდა გაახსენდეს, რომ აი აქ ცოტა ფართიზად უნდა მოერწას ახალშობილის თავს, წინააღმდეგ შემთხვევაში ის გამოიწვევს ცდომას. რა ცდომას გამოიწვევს? რა არის ეს ცდომა? ცდომა არაფერი, აი ამ ყმილთან შედარებით ოდნავ გვერდზეა გადასული. როგორ ოდნავ გვერდზე? რამ გადაიყვანა გვერდზე? აი იმ არასწორმა манипуляция. Мере кунтовани система сад иqo. მე მინდა თქვენ გითხრათ ერთი რამ, რომ ჯერ ეს ერთი ახალშობილების კუნთოვანი სისტემა არ აქვთ ისე განვითარებული როგორც შემდგომ ასაკში, მაგრამ საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება. შობიარობის აქტის დაწყებამდე ერთი დღით ადრე მთლიანად მიო რელაქსაციას განიცდის ახალშობილის კუნთოვანი ბოჭკუები. ახალშობილის კუნთები ისე რბილდება, ისეა დარბილებული, ისეა ინტაქტური, ისე არ შეუძლია მათ შეგუშვა, რომ წინასწარ ამზადებს ღმერთი სამშობიარო არხის ნამოსავლელად და რომ წინააღმდეგობა არ დაუწიოს ახალშობილის კუნთებმა. მაშასე დაიბადა ახალშობილი, გამოვიდა გარეთ ახალშობილი და ახალშობილი გარეთ როდესაც გამოვიდა და მიან ის დახმარებით მოხდა ის ცდომა, რომელიც შემდეგში რა თქმა უნდა იყურება მესამე, მეოთხე დღიდან უკვე კუნთები იღებენ ნერვულ იმპულსაციას და მესამე, მეოთხე დღიდან და დაახლოებით პირველ პირაში ჭკვიანი დედა აუცილებლად შენიშნავს, რომ ბავშვი რატომღაც ჭირვეულობს, რატომღაც რაღაცა ტივა, ტირის უმიზეზოდ. ხშირ შემთხვევებში ეს არის აი ამის მიზეზი, რომ ცნობილი არის ატლასი და აი ამ ატლასის მაშინვე გასწორება უნდა. სამწუხაროდ ჩვენ ტრავმატოლოგები ამით დღეისთვის დაკავებული არ დახლავთ, მაგრამ სკოლებია სპეციალურად შექმნილი იმისთვის, რომ რა შეიძლება ადრე აღმოაჩინონ ეს პათოლოგიის ეს ფორმა და გაასწორონ. ძალიან მარტივად სწორდება, მე ამას ახლა არ დასწავლი, მაგრამ მე გეტყვით, რომ აი ეს ცდომა ეს ცდომა არის საფუძველი ყველა იმ პათოლოგიისა, რომელიც ვითარდება. კი, მაგრამ კუნთები აფიქსირებს ზუსტად იმ მდგომარეობას, რომელიც მდგომარეობაც არის. რა, ბავშვი თავს ვერ აბრუნებს? აბრუნებს ბავშვი თავს, მაგრამ ვერ აბრუნებს ისე, როგორც უნდა მოაბრუნოს. მობრუნების დროს მაშინ მთელი კისრის დანარჩენი მალები მონაწილეობს და თქვენ კარგად დააკვირდით, ნახეთ ატლასებში, ნახეთ შემწირშიდაც, კისრის მალები ისეა მოწყობილი, რომ ის გვერდით მოძრაობისთვის არ არის გათვლილი და მათ გვერდითი მოძრაობა არ შეუძლია. რა ბატონო, ვერ 45 გრადუსით ვერ წევს თავს გვერდზე? დიახ, 45 გრადუსით ვერ წევს. როგორ შევნიშნოთ, როგორ შენიშნოთ, როგორ აღმოაჩინოთ? ამის წესები არსებობს და ეს ამ წესებს თქვენ შემდეგში გასავლიან. მე მინდა ერთი რამ გითხრათ, რომ ძალიან ვთხოვთ, ყურადღება აუცილებლად მიაქციოთ ატლას, ეს უმნიშვნელოვანესი მალა გახლავთ. მიტო დავარქვით ჩვენ მას ატლასი, რომ მთელი სიმძიმეს თითქოს მხრებზე არ შემოდებული. რა სიმძიმე? რა და 7 კილოგრამია მარტო ადამიანის თავი? მე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო იქეთ, რომ თქვენი მომავალი საქმიანობა არა ის იყოს მარტო უმკურნალოთ იმ პათოლოგიას, რომელი პათოლოგიას თქვენ შეგხვდებათ. მოდით დღესვე შევთანხმდეთ, რომ ექიმები პათოლოგიას არ მკურნალობენ.
ექიმები ადამიანს კურნალობენ, რომელსაც ესა თუ ის დაავადება სჭირს. ზოგიერთი გამოდის და ამბობს, ბრძოლა უნდა გამოუცხადოთ ვირუსებს, ვის უნდა გამოუცხადო ბრძოლა? მიკროსამყაროს უჭირავს საერთოდ ცოცხალი სამყაროს 99 და 99 მთელი და 99 მიასედი პროცენტი და შენ 0.01%-ში ყოფმა ბრძოლა გამოუცხადო 2 მილიარდი წლის წინათ არსებულ მიკროორგანიზმებს, რომლებიც ეხლა გახსენებენ თავს. კიდევ ერთხელ პატარა კლიპი მინდა კიდევ გაჩვენოთ, რომ ნახეთ, ისეა მოწყობილი ეს სახსარი, რომ თვითონ კბილი ფიქსირებულია თავის ადგილზე განივი იოგით. უყურეთ განივი იოგი როგორ არის ფიქსირებული განივი იოგით, რომ კბილი არ წამოვიდეს აქეთ. რო წამოვიდეს რა? რო წამოვიდეს ის, რომ არ ზურგის ტვინია განლაგებული. მერე ზურგის ტვინი რო არის განლაგებული, ერთადერთი ძლოვანი წარმონაქმნია, რომელიც ხერხემლის არხში მდებარეობს. ეს ხერხემლის, ნახეთ, ტრავმას, როდესაც ღებულობს ძლიერ ტრავმას, მოტეხილობას აქვს ადგილი, აი ამ კბილის მოტეხილობას. და კბილის მოტეხილობას რო აქვს ადგილი, თქვენ წინებში გიწერიათ, რომ როდესა დიაგნოზი კბილის მოტეხილობისა დააწვინე სწორ მაგიდაზე, გადააბრუნებიე თავი ერთ მხარეზე, კითხეთ კივა, მერე მეორე მხარეზე კითხეთ კივა, მერე სხვა მოძრაობები არ გააკეთოთ ეს მოძრაობები. ამ მოძრაობებს როგორც გააკეთებთ, მაშინვე ის მოტეხილი ფრაგმენტი ისე დააზიანებს ზურგის ტვინს, რომ ისრის პირველი მალის შემდეგ ვერავით არ მოძრაობებს სხეული, ვეღარ განახორციელებს. სხეულს გადააქცევთ ცოცხალ ლეშად და ცოცხალ ლეშად გადარჩეული სხეული თქვენთვის კარგად არის ცნობილი, როგორ იტანჯავს თავს მანამ, სანამ დადგება მისთვის მხსნელი გარემოება, რომელსაც სიკვდილი ჰქვია.